მოგესალმებით ზაფხულის პირველი unboxing-ით. ივნისის ღვთისთვის შევარჩიეთ მე-20 საუკუნის გამორჩეული ქალი მოღვაწე, მეცნიერი პოეტი, მთარგმნელი, ქველმოქმედი ელისაბედ ბაგრატიონი ორბელიანი. ახლა გადავიდეთ პროდუქტებზე. ყველა ივნისის ბოქსში არის მზის ხაზი და მოდი დავიწყოთ ბიოდერმას ხაზი ფოტოდერმით, რომელიც პროდუქტებიც გვაქვს ერთი 50-იანი, მეორე 30-იანი SPF-ით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზაფხული დავიწყოთ მაღალი დაცვის ფილტრით და შემდეგ შეგვიძლია დავწიოთ, თუმცა დამცავის გარეშე მზეზე არ გავდივართ. კიდე ერთი პროდუქტი გვაქვს ბიოდერმას უკვე პიგმენტ ბიო ხაზიდან, რომელიც არის თვის კრემი, ასევე 50-იანი SPF-ით, უწყობს ხელს კანის წყინვალებას და ასევე ამცირებს მელანინის გამოყოფას, რაც იმას ნიშნავს, რომ იცავს პიგმენტური ლაქებისგან. ასევე გვაქვს ბიოდერმას შამპუნი ყველა ტიპისთვის და სენსიბიოს მიცელარული წყალი, რომელიც აშორებს მაკიაჟს და ასუფთავებს კანს და ჩამობანა არ სჭირდება. ბოქსების სხვა ვარიაციებში გვაქვს სებამედის დამცავი ლოსიონი, ასევე 50 SPF-ით, შეიცავს ევიტამინს და არის წყალგამძლე. ახლა გადავდივარ ესვი არის ფანტასტიკურ პროდუქტებზე. გვაქვს დეოდორანტები სხვადასხვა შეფუთვით, რომელიც არ შეიცავს ალუმინის მარილს, არ შეიცავს სპირტს, პარაბენებს და რაც ზაფხულში ძალიან მნიშვნელოვანია, აქვს 48-საათიანი დაცვა. ასევე გვაქვს ესვი არის დასახის დასაბანი გელ მუსი მსუბუქი ექსფოლიაციით, რომელიც აკონტროლებს ცხიმის გამოყოფას კანზე და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ზაფხულში. გვაქვს ხელის კრემი შიის კარაქით, რომელიც შეიცავს ომეგა 369 და უზრუნველყოფს ხელის ზედაპირის ღრმა დატენიანებას და სამი სახეობის მიცელარული წყალი, რომელიც არის ჰიპოალერგიული და არ შეიცავს ალკოჰოლს და პარაბენებს. ეს წყალი არის ანტიოქსიდანტი, ამარაგებს სახის კანს ჟანგბადით და უჯრედებს ავსებს ენერგიით. აშორებს წყალგამძლე მაკიაჟსაც კი, როგორც სახიდან, ასევე თვალიდან და ასევე ტუჩიდან და როდესაც მიბრძანდებით პესპესააფთიაქო ქსელში დიდი ზომის შესაძენად, შეგიძლიათ შეიძინოთ თქვენი კანის ტიპის მიხედვით. სოსკინის კრემები გვაქვს ბოქსში. ერთი არის მსუბუქი ენერჯაიზერი კრემი შიის და ნუშის ზეთებით, შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც დილას, ასევე საღამოს და ცოტა დიდი გოგოებისთვის გვაქვს გამამკვრივებელი და დამატენიანებელი anti-age კრემები. ბოქსების სხვა ვარიაციებში დიდი გოგოებისთვის გვაქვს კრისტიან ბრეტონის ლიფტოქს კრემი, რომელშიც შედის მცენარეული მწვანე ხიზილალა, ებრძვის ნაოჭების წარმოქმნას და ხელს უწყობს კანის ელასტიურობას. ძალიან კარგ ლიფტინგს აკეთებს, შეგიყვარდებათ ეს კრემი და სრული ზომის შეძენა შეგიძლიათ GPS-ის სააფთიაქო ქსელში. კოლისტარის მინი რუტინა გვაქვს ბოქსში სხვადასხვა დანიშნულებით. ერთი არის ჰიალურონის მჟავით დამატენიანებელი პროგრამა, მეორე არის კოლაგენით ანტი ნაუჩაწინააღმდეგო პროგრამა, მესამე არის ვიტამინი C ანტიოქსიდანტური პროგრამა. რუტინაში შედის შრატი და კრემი, ჯერ ვიყენებთ წვეთებს, შემდეგ უკვე კრემს და ეს ორი პროდუქტი ერთად ძალიან კომპლექსურად და კარგად მუშაობს. მოგეწონებათ და კოლისტარის სრული ზომების შეძენა შეგიძლიათ ბულევუს მაღაზიათა ქსელში. აჰავას მინერალური პროდუქტები გვაქვს ბოქსში: შხაბგელი, სხეულის ლოსიონი და ხელის კრემი. ასევე გვაქვს თმის მოვლიდან, ვისაც ქერა თმა გაქვთ დამეთანხმებით, რომ შეღებილი თმა განსაკუთრებით ზაფხულში ძალიან მარტივად იღებს არასასიამოვნო ყვითელ ფერს და ზუსტად ანტიიელო ხაზიდან ქამელეოს ნიღაბი გვაქვს თერაგოგოებისთვის. და ბოქსების სხვა ვარიაციებში გვაქვს ილსალონეს თმის ნიღაბი კერატინით, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც თმის ძირებზე, ასევე
ბოლოებზეც გავიჩეროთ 5 წუთი და ჩამოვიბანოთ, ძალიან კარგად აღადგენს და ატენიანებს დასუსტებულ თმას. Და ზაფხულის, ჩემი აზრით, must პროდუქტი, ეს არის ილსალონეს ეკო მეგობრული სავარცხელი და must-ი არის იმიტომ, რომ ჩვენ ვიცით, რომ სველი თმის დავარცხნა ზოგადად არ არის რეკომენდებული, თუმცა ამ სავარცხელს აქვს ისეთი ძრეკადი კბილები, რომლითაც სანაპიროზე იქნება ეს თუ აუზე, ძალიან უმტკივნეულად შეგიძლიათ დაივარცხნოთ თმა და რადგან ლიმიტირებული რაოდენობით იყო, ვისაც არ შეგხვდათ, შეგიძლიათ შეიძინოთ ავერსის სააფთიაქო ქსელში. Декоративული косметикидан გვაქვს long lasting кератинის ტუშები სამი სხვადასხვა დანიშნულებით. ერთი არის წამწამების მოცულობისთვის, მეორე არის სიგრძისთვის, მესამე ასაპრეხად. ივნისის სუნამოდ შევარჩიეთ კაროლინა ჰერერას VIP Rose, რომელიც იქცევს თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების ყურადღებას და იმ წუთას გაყენებთ კარგ ხასიათზე და ყველას ძალიან გვჭირდება ეს. Და ბოლოს ჩვენი ფანტასტიკური თვალის პაჩები დოიჩე აფთიაქისგან, ერთს ქვია ანგელოზის თვალი, მეორეს ექსტრემალური ენერგია, რომელიც უზრუნველყოფს სწრაფ და კომპლექსურ დატენიანებას თვალის ირგვლივ ზონის. და ამ პაჩების და ნებისმიერი სხვა პროდუქტის შეძენას დოიჩე აფთიაქში შეძლებთ ჩვენი ფასდაკლების ვაუჩერით. ეს არის 30%-იანი ფასდაკლება სრულ ასორტიმენტზე. ამიტომ არ გამოტოვოთ ეს შეთავაზება, მე კი დაგემშვიდობებით ივლისამდე.